მოგესალმებით ბატონო ვახტანგ, დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო ჩვენთვის და ჩვენი მაყურებლისთვის. მოგუყევით თვითონ კონცერტის შესახებ. როგორ გაჩნდა იდეა და რას ეძღვნება 30 აპრილს ჩატარებული ღონისძიება? კი ბატონო. მოგესალმებით მეც. კონცერტი არის სოლნის კონცერტი. რაღაც ემოციურად სამი თემა არსებობს. Концертის პროგრამაში პირველ ეს დაკავშირებულია ჯანსუხ კახიძის გარდაცვალებიდან 20 წელი გავიდა. 7 მარტს უნდა გავგემართა ჩვენ ამისადმი მიძღვნილი კონცერტი, მაგრამ ამასობაში დაიწყო უკრაინაში ომი და ჩვენ ჩავთვალეთ, რომ იმ ფონზე, მიუხედავად იმისა, რომ სოლნის კონცერტი იყო, მოგხსენით ორი კონცერტი და არ ჩავატარეთ. ამასობაში მოხდა ესეთი რამ, რომ მარიუპოლელი ობოისტი ავიყვანეთ ორკესტრი, რომელიც დავიშვილთან ერთად გამოიქცა, მოასწრო რა აქედან. ომის შემდეგ ჩამოვიდა ხო საქართველოში? 28 თებერვალს ჩამოვიდა. ისე გამოვიდა, ალბათ თვითონ მოყვება, რომ მისი ქმარი, ძმა, დედამთილი მარიუპოლში არიან დღემდე. საინტერესოა, როგორ მოხდა თვითონ კვენთან? მე კულტურის სამინისტროდან გავიგე, რომ ესეთი არსებობს მუსიკოსი და ხომ არა გაქვთო საშუალება და გამონახე საშუალება და თვითონ მარიანას მე დაურეკე. მოკლედ ეს იმ თემაშია, მეორე თემაში, რასაც ქვია ჩვენი სოლიდარობა და ჩვენი წუხარება დაღუპული ამ რაღაც საოცარი რაღაც კადრებია, ყველა ტელევიზიაში, თქვენ ტელევიზიაშიც, რასაც ჩვენ უყურებთ რა, ამდენი დაღუპული ბავშვი, ამდენი დაღუპული ხალხი და ფაქტია, რომ ამან ყველაზე იმოქმედა და მათ შორის ჩემზეც და რაღაც მოვინდომე, რომ რაღაცნაირად გამომეხატა როგორც კომპოზიტორს ეს. და შევაერთე ორი უკრაინული იავნანა და გავაორკესტრე. ეს არის ქალის ხმისთვის და სპეციალურად ჩავთე ჰობოი, რომ ამ გოგოს ქაუბატოს შეძლებოდა დაკვრა, ერთადერთი გავაფრთხილე, დაგაკვრევინებ იმ შემთხვევაში თუ არ იტირებ, სხვანაირად დავაკვრევინებ ჩვენი ორკესტრის მე დავესწარი რეპეტიციას, ეხლა ვესწრებოდი და ძალიან ემოციური იყო ნამდვილად. არა, ჩოლურო დღერის კეთი ქართველი შვილი კიდე, რომელიც გაიარა პრაქტიკა უკრაინული ენის და მე მგონი ძალიან და ძალიან რთულია, რომ არ აგიჩუხტეს გული და ცრემლი არ მოგადგეს, იმიტომ რომ მე მომადგა ცრემლი და ნამდვილად ძალიან ემოციური. ჩემთვისაც არ არის ადვილი კონცერტი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გზნობის შერევა არის ერთმანეთში. ნამდვილად. მესამე ნაწილი. ეს არის ჩემი უახლოესი ადამიანის და ყველასთვის საყვარელი და აღიარებული მუსიკოსის აზორ ერქომაიშვილის სოლნისადმი მიძღვნილი ნაწარმოები, რომელიც თებერვალში დავწერე და ძალიან დიდი მადლობა. პირიქით, თქვენ მადლობა, რომ ყურადღება გამოიჩინეთ და რომ ვწერით. მოგესალმებით, მარიანა, დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო და ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. თქვენ ქვეყანაში განვითარებული მოვლენების გამო მოგიწიათ თქვენი ქვეყნის დატოვება. თქვენ ხართ მარიუპოლიდან, როგორც ვიცი, და მოგვიყევით თქვენი ისტორია, როგორ მოხდით საქართველოში? Ну, в Грузии попала, здесь живет моя подруга, она со мной училась в Донецкой консерватории. Она здесь живет с 14-го года, когда в Донецке началось тоже военное действие. Вот, и они как бы помогли мне, пригласили, давай, может, к нам приедешь. Вот, и я решила, что поеду, потому что больше некуда, в принципе, попробовать. Вот. И, конечно, хотелось здесь работать. А Мариуполში რომელ ორკესტრში იყავით და როგორი იყო თქვენი მუსიკალური კარიერა უკრაინაში? В Украине я работала в Мариупольской камерной филармонии. Почему камерная? Потому что филармония маленькая, там было три оркестра у нас: камерный оркестр Ренессанс, духовой оркестр эстрадной музыки и народный оркестр. Я играла в камерном оркестре Ренессанс и в духовом оркестре эстрадной музыки. Вот, в двух оркестрах. И работала еще в школе искусств. Тоже у меня был детский духовой оркестр. Я вела детский духовой оркестр, потому что у меня по образованию как бы дирижер духового оркестра. Я могу преподавать. Вот. Ну, все было, в
принципе, замечательно и хорошо. Ездили на гастроли. Вот. Единственное, вот такая ситуация сейчас, потому... Да. Рогорц вицит, кое не меугледат, мац мусикосеби алиян. Садим копеби анахла и сини. Брат и муж находятся сейчас в Мариуполе. К сожалению, выехать оттуда сейчас невозможно. И мужчин в основном не выпускают оттуда. Вот очень трудно. Как травме на эти контакты, ту гехмияне биян, да, как бы не бен рогоралиян, ахлай сини, да, рамт комароба, Мариуполс. Контакт практически нету, потому что связи там практически нет. А обстановка в Мариуполе очень, очень тяжелая. Очень города практически нет. Вот, все уничтожено. И как там и что, сколько друзей, в общем, кто жив, кто не знаю, ничего неизвестно. Мы ძალიან დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მალე ეს ყველაფერი დასრულდება, რა თქმა უნდა, უკრაინის გამარჯვებით და თქვენ ყველანი ისევ ერთად იქნებით თქვენ ლამაზ ქვეყანაში და ლამაზად გააგრძელებთ ცხოვრებას. Спасибо вам большое. Спасибо.